პირველ რიგში მინდა მიმართო ბიძინა ივანიშვილს. რამდენიც არ უნდა გაქროს ვლადიმერ პუტინმა, რამდენიც არ უნდა გისვას თავზე ხელი, როგორც არ უნდა გაგაბედნიეროს და სტიმული მოქცეს, რომ კიდევ უფრო მეტად გაუსწორდე ქართველ ხალხს, კიდევ უფრო მეტ სწრაფი ტემპით გაარუსო ეს ქვეყანა, ვერასოდეს გაარუსებს საქართველოს, ვერასოდეს მოერევი აი ამ ხალხს. ხედავთ, რომ დღეს მთელი საქართველო დგას ფეხზე, ხედავთ, რა ხდება თბილისში, ხედავთ, რა ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით, ქართველი ხალხი დგას ქუჩაში. და გპირდები, რომ ძალიან მალე სიმაღლის მიხედვით დამდგრებს გაგაცილებთ იქ, სადაც თქვენი ადგილი არის. თქვენი ადგილი არის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთში, მხოლოდ და მხოლოდ იმ კაცთან, რომელიც აი ასეთი წარმატებით გაქებთ ორი დღეა. აუცილებლად ძალიან მალე დასრულდება თქვენი რეჟიმი საქართველოში. ერთხელ და სამუდამოდ საქართველო გათავისუფლდება რუსეთის მარცხებისგან და ერთხელ და სამუდამოდ საქართველო გათავისუფლდება თქვენაირი მავნებლებისგან და დიახ, ქართველი ხალხი ამ ქვეყანას დააბრუნებს ევროპულ გზაზე.